ვარნაძის შესახებ და როგორც ასპათა შორისოდ გაავრცელა დღეს წერილობითი განცხადება დღევანდელი დღის შესახებ. მე მინდა ერთი ამ თხოვოთ და არ გავაგრძელებ ამ გამოსვლას. ჩვენს გარდა ამ ქვეყანაში არც ამ საქმეს არავინ არ მიხედავს და მეცაც გეტყვით, არც ამ ქვეყანას არავინ არ მიხედავს. 92 წელს წაართვეს ეროვნულ მოძრაობას ქართული სახელმწიფო და მას შემდეგ ყველამ ცადა ამ ქვეყნის მართვა, რა ვიცი, მემარცხენემაც, მემარჯვენემაც, ლიბერალმაც, არალიბერალმაც და ხედავთ რა დღეშიც ჩააგდეს ქვეყანა. მარტო ზვიად გამსახურდი ეს კვლევების საქმე არ არის მისახედი. მისახედი არის ქვეყანა და ეს უნდა გააკეთოთ თქვენ, ვისაც ამისი გამოცდილება აქვს. ხშირად მომისმენიამი ახალგაზრდებისაგან კაპრანჩული ლაპარაკი ცოტა აგდებულად, რომ აი ჯოს ჯოს რო იძახდნენ და რა გააკეთესო. აი იმ ახალგაზრდებს მინდა მიმართო, რომლებიც დღეს აქ ნაკლებად იმყოფებიან. იმ ხალხმა, ჩემო ძვირფასებო, ჯოს ჯოს რო იძახდა მსოფლიოს უდიდესი იმპერია დაანგრია და ის ქვეყანა შექმნა, რომელსაც ჩვენ დღეს ყველა ერთად ცხოვრობთ. და ჩვენ მერე მაგ ქვეყანას ვერაფერი ვერ მიუმატეთ, პირიქით. მოვაკელით, ამიტომაც უნდა დაიწყოს მოძრაობა ორგანიზებული, აუცილებლად უნდა გავიდეთ თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქალაქში, თითოეულ სოფელში, უბანში, სტრუქტურიზირებული სახე უნდა მიეცეს ამას. გულს ნუ გაიტეხავ, ჩვენ ხანდახან ცოტა ვიქნებით თუ ბევრი. მე წამიკითხავ ზვიად გამსახურდია 2-3 კაციან მიტინგებსაც ატარებდა ხანდახან ცენტრალური კომიტეტის შენობასთან. თავიდანვე 100,000-იანი აქციებით არ დაწყებულა ეს ყველაფერი და თუ ჩვენ ამ ყველაფერს მივცემთ სტრუქტურიზირებულ, ორგანიზებულ სახეს, დარწმუნებული ვართ, რომ ჩვენ მოახერხებთ არა მარტო იმას, რომ პროკურატურამ გამოიფერხოს ყურები და ამ საქმეს საშველი დააყენოს, არამედ იმასაც, რომ ქართული სახელმწიფო დაუბრუნდეს მის ერთადერთ და კანონიერ ფლობელს, ქართველ ერს, ვინც არის ამ ქვეყანაზე მთავარი, ვინც გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს. აქ არიან ადამიანები, რომლებსაც ჩემზე 1000-ჯერ მეტი წვლილი მიუძღვის ამ მოძრაობაში და რამდენიმე მათგანს მინდა ვთხოვო, რომ მოკლე რეგლამენტით ეხა არც ის მინდა, რომ დღევანდელი მიტინგი თურსაშულოდ გაიწელოს, მაგრამ ადამიანები, რომლებმაც ბატონ გიორგი კერვალიშვილი არის აგერ, რომლებმაც ეს უმძიმესი 25-27 წელიწადი თავიანთ ძურგზე გადაიტანეს, რომ ორიოდე სიტყვით მიმართონ შეკრებილ საზოგადოებას. მოგესალმებით ქართლანა მამულიშვილო. დღეს მნიშვნელოვანი დღე არის, გილოცავთ რეფერენდუმის დღეს, გილოცავთ პრეზიდენტის დაბადების დღეს და ადგილობრივი არჩევნების, თვითმმართველობის არჩევნების დღეს. აქ ითქვა უკვე ბატონმა ჩოტემ და ბატონმა კახაბრძანა, რომ ძალიან ძნელია, როდესაც საქართველოს პრეზიდენტზე საუბარი და მის წელებაზეა საუბარი და აი ჩვენ 25 წელი გავიზარდა არანი გამოძიებული საქმე. თუმცა ქართველმა ხალხმა იცის იმ არის მეგობრებო მკვლელები და გამკვეთები, მაგრამ აქ სახელმწიფო არ არსებობს, ასე ვთქვათ, და ის სრულმოწმეები, ეგეთოდებული მოწმეები, რომელსაც პროკურატურას ჰყავს, ალათ სახსენებელი შევანაძის დღიდან დღემდე ამ სამაცვინო პროკურატურას არაფერს არ აკეთებს იმისათვის, რომ საქართველოში რეალურად დაიწყოს პრეზიდენტის კვლობაზე გამოძიება და არა მარტო პრეზიდენტს, არამედ ერთად არის ყველაფერი, რატო მოხდა პუტჩი, რა უნდა და საქართველოს პრეზიდენტს სამეგრელოს ტყეში, როცა ის არჩეული იყო ლეგიტიმურად და ის იყო ჭეშმარიტად პრეზიდენტი ხალხის, რა უნდა დაიქ, ამიტომ ერთად არის ეგ საკითხი გადაწყვეტი, მეგობრებო, ამიტომ ყველა უნდა დაისაჯოს, ყველა უნდა იყოს მხილებული, ვით საქართველოს ისტორიაში უახლეს სიძინეში გააკეთა ეს უბედურება, მეგობრებო, ბევრს აღარ შეგაწყვეტ ქართველებო და ჩვენ ყველა, ჩვენზეა, თითოეულ ქართველზეა დამოკიდებული ჩვენი ბედი, თორემ ეს ბინძურები, ეს მაფიოზები და ეს გახცილი რეჟიმის ბუჩის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები არასოდეს არ დათმობენ არაფერს, ამიტომ ქართველ ხალხზეა დამოკიდებული, თითოეულ მოქალაქეზეა დამოკიდებული ჩვენი ბედი, მეგობრებო. კიდევაც მოგილოცავთ ჩვენამდე დღეს დამოუკიდებელ ერთიან ზიანის ამერების საქართველოს გაუმო და სიტყვას გადავცემ ბატონ პაატა ჩიქოვანს, მანამდე კიდე ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ 9 აპრილის მემორიალთან გდოლდება ხელმოწერები ევროპული სასამართლოს სახელზე და ყველას ვთქვით, რომ თქვენი ხელმოწერით დაადასტუროთ ხარდაჭერა ამ საქმის მიმართ.
მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარელო ხალხო, თავდადებულებო, გმირებო, არ ვიცი რა გითხრათ, როგორ მოგეფეროთ, უფრო მეტად დაგმურეთ, მაგრამ გეფერებით სიყვარულს, ჩვენ გავიმარჯოთ. მაგრამ ამ გამარჯვებას კიდე დიდი ბრძოლის გზა აქვს, ძალიან დიდი, სამწუხაროდ, მაგრამ ლამაზი გზა აქვს, ღირსეული გზა აქვს. ჩვენ მთელი საქართველოს ღირსეული გზა უნდა იყოს გავლილი და ჩვენ მასში ღირსეულადაც გავიმარჯვებთ. აუცილებელია ახალგაზრდების ერთგული პატრიოტი ხალხის გაერთიანება, დარაზმა და ეს მთელი ბრძოლა, რომელიც სიმართლის და ღირსების ფსალის გამარჯვების გზამდე მიგვიყვანს ყველას ერთად, მოგეფერებით, დაგვიმარჯოს, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. მეგობრებო, არ თავდება ამ ქვეყანაში უსამართლობა და უბედურება და ეხლა ჩვენთან ერთად არის ქალბატონი მაინა საღლიანი, როდესაც ეხლა ჩვენ ამ მიტინგს ვატარებთ, მესტიაში შეიყვანეს პრეზიდენტიშვილების რაზმი, იცით რომ იქ ჰესების შეეძლებას ეწინააღმდეგება ადგილობრივი მოსახლეობა და ამასთან დაკავშირებით აი პრაქტიკულად რეალურ დროში ინფორმაციას მოგვაწოდებს ქალბატონი მაინა. მოგესალმებით ქართველებო, გილოცავ დღევანდელ დღეს. პირველ რიგში აქედან დავიწყებ. დღეს გახლავთ საქართველოს პირველი პრეზიდენტის, საქართველოს გულამდებული ჭირისუფალის, ზვარაკად შეწირული დიდი პიროვნების ბატონის ვიად გამსახურდიას დაბადების დღე და მასთან ერთად გახლავთ რეფერენდუმის ქართველი ერის თავისუფალი ნების გამოხატულების დღე და სწორედაც დღევანდელ დღეს, როცა ჩვენ ეს მთელ საქართველოს ყველა კუთხეში უნდა გვეზეიმა, ამ დღეს მესტიაში თქვენ მოგეხსენებათ, რაც ხდება ამ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობასთან დაკავშირებით. როგორი პროტესტიც არის მოსახლეობაში გამოხატული, დღეს შეიყვანეს სპეცდანიშნულების რაზმი და სამშენებლო კომპანიის ავტოკოლონა, რომ გაეგრძელებინათ მშენებლობა. შემოდიან ხელების გადაგრეხვის პრინციპით. ამ დროს მაგდა გულოდანი, 7 თვის ფეხმძიმე, ისრაელის საქართველოს მოქალაქე გადაუწვა კოლონას და კოლონა შეაჩერა. დენთის გასწრებას ისმესტია. უსამართლობა მეკითხარა თქვენ აქ თავი და თუ თავი ჩვენთაგანს, რომელ უსამართლობასაც გავდივართ რამოდენიმე ათეული წელია და უსამართლობა გრძელდება დღესაც. ამიტომ ქუცე კაცი ქართველებო, რომ გადავირჩინოთ საკუთარი თავი და გამოიხსნათ ჩვენი ქვეყანა. ყველას გისურვებთ კარგად ყოფნას და დღევანდელი დღის მომავალი წლისთვის დიდი გრანდიოზული სიხარულით და გაბრწყინებული ყოფით აღნიშნას. გამარჯობათ, მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს. უარული გამოთქმა არის ერთი ასეთი პოლიტიკა, ბინძური საქმეაო. და ალბათ ძალიან ძნელია ამ პოლიტიკაში ადამიანებს სუფთახელებით გააკეთოს საქმე. სულ 3-4 ადამიანმა ეცადა გააკეთებინა პოლიტიკა სუფთახელებით და სამივე ეს პიროვნება მოკლეს. ილია ჭავჭავაძე მოკლეს, მერაბ კოსტავა მოკლეს, ზვიად გამსახურდია მოკლეს. და გამომდინარე იქედან, რომ ეს სესია თუ ინვეს გვინდა ესე აღგაგრძელდეს და სიმართლე დადგინდეს, ამითვის რაღაცა უნდა შეიცვალოს. ამითვის რაღაც უნდა გავაკეთოთ ისეთი, რომ სისტემა შეიცვალოს, რომელიც არ აძლევს საშუალებას არცერთ ქვეყანაზე მათი ადამიანს
სახმე გააკეთოს სულთა ხელოვნებას უნდა შედის. ყველაფერი რაც იქნება დღეს ახლა არ დაწყებულა. მთელი ასლის განმავლობაში ერთვის სისტემა თავისუფლებითი და სიმართლის ბრძოლა ადამიანებს. და თქვენიდან გამოდივარ და გამოვა თუ რაზე ეს სისტემა დამღარი, თუ ჩვენ მიხვდებით თუ საერთოდ მოდის ეს ყველაფერი უსამართლობა, ალბათ მიუვალს იმ შეთანხმებამდე თუ რა უნდა გავაკეთოთ და როგორ. სიმართლისთვის საჭირო არის რომ ყველა ერთად მის დღეს მოვედით და კიდე ამნაირები თელი საქართველოს მასშტაბით ძალიან ბევრია ერთი საქმის გარშემო გაერთიანდეთ. სისტემა ვერ შეძლებს და არ შეძლებს და დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც სისტემის წარმომადგენელია და მისი განუყოფელი ნაწილია, არადროს არ იქნება დაინტერესებული სიმართლის გამართლებაში. არადროს არ იქნება დაინტერესებული გამოიწვიოს ყველა იმ პიროვნებების მკვლელობის თუ რეპრესიების მიზეზები და შედეგები, რომლებიც მთელი ახლის განმავლობაში დაისაჯა სისტემის მიერ. იქიდან უნდა გამოვიდა თუ რაზე მჭას ეს სისტემა. როგორ შეიძლება მისი შესვლა და თუ ამაზე მიხვდებით და ამაზე შევთანხმდებით, ამას აღარ შედეგამდე მივარ. რო შეიცვალო სისტემა, უნდა მიხვდეთ თუ რაზე დგას ეს სისტემა. თუ ვის გამოდის ამ სისტემის უსამართლობა. თუ ხელისუფლებები კი არა სისტემა თავარი მიზეზი ყველაფერი უმეტურებისა, რათა ქვეყანაში ხდება მთელი ამ 25 წლის განმავლობაში. და აქედან გამომდინარე მიზეზებს და უნდა ვფიქრო ჩვენ. თუ არ შეიცვალა ის ძირითადი კანონი, რომლის მეშვეობით მოდიან ხელისუფლებაში ეს ნაგავი და მეტროვე ხალხი, ვერადროს ვერ შემიუვა ჩვენ სიმართლემდე. ვერადროს ვერ დავადგენ ჩვენ სიმართლეს. აქედან გამომდინარე უნდა შეიცვალოს ის წესი, რომელზეც დგას სისტემა საერთოდ და რომელზეც არ დაბრუნებული. ის საარჩევნო კანონი თუ შეიცვლება, რომელზეც დგას სისტემა, თუ შეიცვლება არჩევნების წესი, თუ იქნება რაღაც მექანიზმები შემუშავებული ამ საარჩევნო კანონის მეშვეობით, თუ იქნება დეპუტატის უკან გამოწვევის მექანიზმი და სრულუფლებიანი რეფერენდუმი, ჩვენ შეგვეძლება ხელისუფლებაზე ვიმოქმედოთ. ჩვენ შეგვეძლია ზემოქმედების მექანიზმების საშუალებით სიმართლე დავადგინოთ და ვაიძულოთ ხელისუფლება ნებისმიერი ხელისუფლება, რომ სიმართლეს ემსახუროს. უბრალო საქმე ეს არ არის მარტი, არ არის სული ეს სქემა და იწყება იქედან, რასაც ჩვენ დღეს ვაკეთებ. აი დღევანდელი შეგროვილი ხალხის ერთობით იწყება. მე მინდა რომ ეს მოხდეს, მე მინდა რომ ესე გაგზელდეს, მე მინდა რომ გამრავლდეს. სიმართლეს გაუმარჯოს. ზაზა მეზბრეშვილი, გორის საკრებულოს წარმომადგენელი. მოგესალმებით, მეგობრებო. წელი წადი უნდა შემოვკრუნდეს, რომ ჩვენ ერთმანეთს შევხვდეთ, ეს ძალიან ცუდია. ყოველ წლის შეხვედრაზე ვატყობ, რომ უფრო მცირდები და მცირდები. დღევანდელი დღეს ამაზე მეტყველებს. მე ახლა სიმართლე რომ გითხრათ, უფრო ერთი 10-ამდეს უნდა ვხედავდი აქ, მაგრამ ჩვენი დუხჭირის ცხოვრების გამო ზოგი წასული ამ ჩვენი საქართველოდან, ზოგი იმ ქვეყანაში, იმ ზეციურ საქართველოშია. ზოგს კიდე უკვე ისი აქვს საქმე, რომ უბრალოდ აქეთ გამოსვლის საშუალებაც არ აქვს. აი ესეთ დღეში მიგვიყვანა ამ ჩვენ დაუდევრობა. ეს ჩვენი ბრალია, მოდით ნუ დავაბრალებთ ნურავის. არავის ბრალი არ არის ეს, რომ ჩვენ ამ დღეში ვარ დღეს. ჩვენ რო ყოფილიყავით სათანადო სიმაღლეზე, ჩვენ რო ყოფილიყავით ჩვენი თავის პატივის მცემლები, ჩვენი ქვეყნის პატივის მცემლები, ჩვენ ამ დღეში არ ჩავარდებოდით არასდროს. ეს ჩვენი მინუსია, ჩვენ გვაქვს დიდი დანაშაული, როგორც ჩვენი ქვეყნის, ასევე ჩვენი პრეზიდენტის გარდაცვალებაში და ამ ქვეყნიდან წასვლაში ზუსტად. ნუ დავადანაშაულებთ ჩვენ ხმებს, პირველ რიგში ჩვენ თავში ვეძებთ ჩვენი ცოდვები. და თქვენ კარგად იცით, რომ მე სიმართლეს ვამბობ. არ არის ცოდვა ეს, რომ ჩვენ ვაღიაროთ ჩვენი შეცდომები და ამით უფრო სწორგზას დავადგებით, ვიდრე ის, რომ წლებს ვამრალოთ, რატომ დაიკარგა აფხაზეთი, რატომ დაიკარგა სამაჩაბლო. ესაც ჩვენი ბრალია, ხალხო. ზუსტად ჩვენი ბრალია ეს. ეხლა როცა ბოროტების იმპერია სულ ზღაფავს და უკვე არის დაშვებული იქით, რომ მოუსავლეთისკენ ჩვენი დრო მოდის. აი ეს უნდა, ეს მომენტი უნდა გამოვიყენოთ ეხლა. ჩვენ უნდა შევიკრიბოთ ერთად, ჩვენ ახალგაზრდა თაობას უნდა ვასწავლოთ და გადავცეთ. ჩვენ თუ არ ვეთქვით და არ მივცეთ მაგალითს, არავინ ეს ბავშვები დამერწმუნდა წასული დასავლეთში იქნება თუ სხვა ქვეყნებში, უკან არ დაბრუნდებიან, იქ დარჩებიან და ჩვენი ქვეყანა დარჩება ისე უპატრონო. ამიტომ ჩვენი ვალია, რომ ჩვენ ბავშვებს გადავცეთ. ჩვენი მატარებელი თუ მიდის, იმათი მოდის. ამიტომ ჩვენ იმ ბავშვებს მაგალითი უნდა ვაჩვენოთ. როდესაც შობელი დაირახავს შობლის საქციელს ბავშვი, ის დადგება იმ გზაზე, სადაც ჭეშმარიტება. და თუ ჩვენ ამას გულგრილია შევხედავთ, ის ბავშვი წაცდება ამ გზას და ისევ შეუერთდება, შეიძლება მტრის ბანაკსაც კიდევ იქით და ერთი მტერი საკუთარი ოჯახიდან მტრის ბანაკმა მიითვისოს იქით. ამიტომ თორთუმორჩილესად, როცა იქნება ეს ხელმოწერები ყველა მაქსიმალურად
გადაეცით სხვებსაც რომ მოვიდნენ და მოვაწერონ ხელი ამა ჩვენ ვითხოვთ კანონიერად ჩვენი პრეზიდენტის მკვლელობის გამოძიებას, რომელიც ამდენი ხანია შემოდებულია თაროზე და არავინ კუც არ ანძლევს რომ იქიდან ჩამოიღოს და მიცეს მწვანე შუქი. მე კიდევ ერთხელ მოგილოცავ დღევანდელ დღეს და მინდა გითხრათ რომ საქართველო არ დაიღუპება და მომავალი გვაქვს. ასევე ამ დღეს მე ყოველთვის ვამთავრებ ხოლმე ჩემი პატარა ალექსი და დღესაც გეთქვით. სიზმრად ვარ, თავში მიბომღავ, წინ მიდის გამსახურდია, გაქრა და კვალის დავკარგე, უკან არ გამავბრუნდია, დღევანდელ შემს მეგზურს მოველი, ნოდინით გადავხუნდია, კვალი მრავალი გამოჩნდა, მაგრამ სულ ყველა მრუდია, რაღა შენ ამა გირჩიე, კეთილად რად შამშურდია, მარტო თუ ზამთრობ იზამთრე, თუ არა გაზაფხულდია. მადლობა, სიტყვას გადავცემ ახლა დავით ჭაბუკაშვილს, ჰელსინკის კავშირის იმდროინდელ წევს, მას აქვს რაღაც საინტერესო იდეები ჩვენთვის გადაზიარებს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ჩვენ უნდა გავთვალოთ უფრო შედეგზე, შედეგზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული, ვინაიდან ხელისუფლება ცდილობს რომ ხანდაზმულობაში გადაიტანოს, როგორც ისიც წელს უკვე 25 წელი სრულდება. ამიტომ ახლა გუშინაც იყო ამ თემაზე კონფერენცია გაკეთებული და ერთი და იგივე დეპუტატები აქტიურობენ, რა დაახლოებით ერთი 10 იყო საქართველოს უზენაეს საბჭოს დეპუტატი კონფერენციაზე და დღეს 31 მარტია. მე მინდა მიმართო საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერ დეპუტატებს, რომ უფრო აქტიურად უნდა ითანამშრომლოთ, იმიტომ რომ თქვენი ღირსება შელახული, მეგობრებო, თქვენი ღირსება, თქვენ მოგიკლეს ის პრეზიდენტი, რომელიც რომ არ ყოფილიყო თქვენ საერთო საზოგადოება, არ გიცნობდა ერთი ორი კაცი თუ გაიმარჯვებდა ალბათ თავიდან იმ უზენაესი საბჭოდან, ხო? ეს არის რეალობა და თქვენი ღირსება არის შელახული, თქვენ უნდა იბრძოლოთ პრეზიდენტი მოგიკლეს, ხო? ამიტომ მოაწეროთ მოდი ხელი, შეიკრიბეთ უზენაეს საბჭოს დეპუტატები, საქართველოს დამოუკიდებლობის აქტზე ხელმომწერნი და მიმართეთ სტრასბურგის სასამართლოს, ვინაიდან იქ უნდა თქვათ რომ 25 წელია არიძიებს ეს ხელისუფლება და არც გამოიძიებს არასოდეს, პირიქით დასცინის, თქვენს დაგცინი და ქართველებსაც დასცინის. ამიტომ მოგიწოდებ დანიშნეთ ერთი დღე, სასწრაფოდ, ეს უნდა ძალიან სასწრაფოდ უნდა გაკეთდეს და ვინმე ჩაუდექით ერთი სამი კაცი უზენაეს საბჭოს დეპუტატებიდან, ამას გაუკეთეთ ამას ორგანიზება, დაეხმარეთ ოჯახს და ოჯახის ადვოკატს, ითანამშრომლეთ მათთან. მადლობთ ყურადღებისთვის. ბატონი გურამ მაკაცარია, უზენაეს საბჭოს დეპუტატი. ილოთა ბატონებო, დღეს ასაუბს. მიაჯერ ფიქრობ ევიდან ბატონო. ყოველთვის მაგონდება რომ სულ 54 წელი იცხოვრა ბატონმა ზვიადმა ამ ქვეყანაზე. როდის რა მოასწრო? როგორც მეცნიერმა, როგორც ლიტერატორმა, როგორც პოლიტიკოსმა და ხშირად ვამბობდა, ახლაც უნდა ვთქვა. 90 წლის 2 აპრილს რუსეთში მიიღეს კანონი, რომლის მიხედვითაც საქართველო რეფერენდუმის შედეგად რჩებოდა 60% რუსეთს. აი ამას გადაარჩინა ზვიად გამსახურდიამ, ამას გადაარჩინა ეროვნულმა მოძრაობამ საქართველო. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ზვიად გამსახურდიამ რამდენი რეფერენდუმი ჩაატარა ბატონო. ეს 31 მარტის რეფერენდუმი თავისთავად, რომლის შემდეგ საბჭოთა კავშირი დე-ფაქტო უკვე აღარ არსებობდა. 92 წლის 1 თებერვალი, როცა ფაქტიურად წელს დასრულდა საქართველო, თბილისი გამოვიდა ზვიად გამსახურდიას ხალხდასაჭერად. მე დამორჩილებლობის კომიტეტის წევრი გახდი და იქ ვიცი, დღე არ გავიდოდა რომ 5-10 მებრძოლი არ დაკვარგოდა. ზვიადის ჩამოშვენება, ეს იყო უდიდესი რეფერენდუმი ბატონებო. ამიტომ ასეთი ზვიად გამსახურდიას არ დაფასება, არც ერთ ხელისუფლებას არ ეკადრება,
ე ქართველიერის მიმართ საყვედურს ვერ ვიტყვი, აგერ ჩამოთვალე ის რეფერენდუმები, თუნდაც 2 თებერვალი რადღის, როცა 60-ზე მეტი მიცვალებული მარტოდ სახელმწიფოში ესვენა. ამიტომ ჩვენ მოვითხოვთ, კარგი ამბავი ბატონებო, ზვიად განსახურდია საქმის გაგრძელება, სჭირდება ზვიადის პოლიტიკური მემკვიდრე და ფიზიკური მემკვიდრე. აგერ აყვავს ბატონი ცოტნე განსახურდია და მივესალმოთ. მადლობა, ნუ მიაქცევს ყურადღებას ახლა ბატონი გურამის ბოლო სიტყვებს. მე მინდა გთხოვოთ, რომ აქ გროვდება ხელმოწერები ევროსასამართლოსთვის გადასაცემად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაფიქსირდეს საჯარო ინტერესი და ამას მეტანგარიშს გაუწევს სასამართლო და ჩვენ გვექნება უფრო სწრაფად და ეფექტურად ამ ყველაფრის განხილვის საშუალება და შესაძლებლობა. ახლა მინდა სიტყვა გადავცე ბატონ ლაშა ჩხარტიშვილს, საქართველოს ბუნების დამცველს, პლანეტა მოძრაობის დამფუძნებელს, და მოუსმინოთ მას და მათ შორის სვანეთში განხორციელებულ პროცესებზე ისაუბრებ. მოგესალმებით. მაინც მოვოსვით დავიწყებ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გინდა არ გინდა ჯერ კიდევ იურიდიულ დამოუკიდებლობა შეგვჭა. თუმცა რეალური დამოუკიდებლობიდან რომ შევსვათ, ყველა ვიცით, მოგვილოცეს ესე განსხვავებულადა ამაზეზენად დღეს დღევანდელი მნიშვნელოვანი დღე მოქმედმა ხელისუფლებამ. სპეციალისტი შეიყვანა სვანეთში. იმ ხელისუფლებამ, რომელსაც არ აქვს ძალა გარემტრებს ებრძოლოს, არ აქვს ძალა შიგით არ იყოს დაკომპლექტებული ქვეყნის მოღალატეებით, ხელმძღვანელობის თანამდებობით, დღეს გადაწყვიტა რომ სვანებზე იძალადოს. მადლობა სვანებს, რომ გააჩერეს ადგილზე. დღეს სპეციალისტი და შეიძლება ბევრი წავიდეთ კიდევაც და ეს მონაპოვარი თქვენია პირველ რიგში, იმიტომ რომ ყოველას ჩემზე გარკვეულ მოგესალმებით, მე მასში პატარა ვიყავი 80-წლიანი ვარ. თუ როგორ უმნიშვნელოვანი საკითხად გადააქცია, ზვიად განსახურდია მერაბკოსთან და ბევრმა ადამიანმა, მათ შორის ნაწილი დღეს აქაც ახართ, ეს საკითხი, რომელსაც ჰქვია ქვეყნის ბუნების გადარჩენა, ეროვნული მოძრაობის მნიშვნელოვანი მონაპოვარი აქცია და ხუთოდღესი მასში რომ გაჩერდა, იმის გამოხმაურება იყო ის, რომ ბოლო წლებია უკვე ორი ხელისუფლების პირობებში დაახლოებით 7-8 წელია ადგილობრივი მოსახლეობის ბრძოლით, ჩვენი ბრძოლით ჩერდება ეს პროცესები, პროცესები, რომელიც არავითის მომგებიანი არ არის. და ეს თქვენ კარგად გესმით, იმიტომ რომ საალკეული პირების და პირდაპირ ვიტყვი, ივანიშვილის, ბატყუარა ივანიშვილის განსამდიდრებლად კეთდება. ეს ის ივანიშვილია, რომელმაც დაგვიდა ჩვენ, რომ დიდი ხესების შენებობას აგრძელავდა. მე თვითონ მიყავი მათი პროგრამის ავტორი, მათივე თხოვნით. და ეს ჩაწერეს ღიად და პირდაპირ. საქართველოში დიდი ხესების შენებობის აგრძელვაო და აგრძელვის დასვლა დღეს პოლის საშონელად აი ამას აკეთებენ. სამართლიანობაზეც ორი სიტყვა უარყო და არ შეიძლება. რომელ სამართლიანობაზეა საუბარი და რომელ ავტორიტეტზეა საუბარი საერთაშორისო არენაზე, თუნდაც საკუთარ თამოყარებას თავერ დავონებოთ, რომ ქვეყანაში ყველები არ იშებიან. არ არის დაჟილი თუნდაც პირველი პრეზიდენტის ყველები. არ არის დაჟილი იმ ხალხის ყველები, ვინც ქუჩაში ღია დახვრიტეს ფოტოები ნაწილი შემორჩენილია და მადლობა ვინც ეს ფოტოები შემოინახა სოციალური რისკის მასად. შემონახულია ფოტოები, ფოტოები უცხელდება, ვიდეო უცხელდება და ვერ იძიებენ ჭყალებში. აი ესეთ რეალობაში ბუნებრივია რომ საღად და აზიანაც კოფი პირი არ შეიძლება მშვიდად იყოს. შესაბამისად ეს ბრძოლა უნდა იქნას მიყვანილი ბოლომდე და თუ დაიჯება ზვიად განსაკუთრებულ ყველები, თუ დაიჯება ამიტიკის დამხვეტი ადამიანები, ეს ისე რომ სხვასაც მოითხოვა პასუხი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ბევრი გვახსოვს. შემდეგში და შემდეგში მოკლული მიტინგზე პოლიციელების გამო, სააკაშვილის ხუშტურის გამო, ივანიშვილის ხუშტურის გამო სავარაუდოდ ასევე გირგვლიანი იქნება ეს რობაკიძე იქნება თუ სხვა მრავალი, ხო? რომელი მკვლელი დასაჯეს ბოლომდე? 5-6 წელი სამარცხვინოდ მიესაჯა დამკვლელების რიგით თუ ასე თქვა ჯგუფის ხელმძღვანელებს და აღჩნდა დღეს პოლიციაში ყავს დასაქმებული სახელი და გვარებით ვიცით. ეს ადამიანები და არ ეშებიან, იმიტომ რომ დაუშვებობა ახალზარდა შავშობს. და თქვენ მადლობა რომ ამდენი ათეული წელია აქ მეორე ასაკოვანია და ცუდია ეს, ახლა კარგია, იმიტომ რომ შეინარჩუნებს ძალა, მაგრამ ცუდია რომ ახალგაზრდები პასიურობენ. თქვენ მადლობა რომ ამდენი ათეული წელი არ დაკარგეთ. არც იმედი, არც ძალა და არც ხნეობა რომ იბრძოლოთ საკუთარი ქვეყნისთვის და სამართლიანობისთვის. გაიხარეთ, ეს ბრძოლა აუცილებლად გამარჯვებით დასრულდება, მაგრამ უნდა მეორე იყოს უფრო რა თქმა უნდა. გაიხარეთ. მადლობა ლაშა. ახლა სიტყვას გადავცემ ინჟინერ კაც რუსთავიდან, ბატონ ფრიდო სულთანიშვილს, რომელსაც უნდა ჩვენთვის რამოდენიმე სიტყვის თქმა. უფალი იყო ჩვენთან და მან წარმატო ჩვენი გზა და ჩვენი სიტყვა. ზვიადის სიყვარულმა კიდევ ერთხელ შეკრება დღეს აქვს და კიდევ ერთხელ გაგვახსენა, რომ ჩვენი საამშობლო განსაცდელშია.
ბევრი მაგალითად შეიძლება ამ დღეს არც მიაჩნდეს ბერს ეს დღე მნიშვნელოვანი, მაგრამ გაგახსენებთ, რომ მაშინ ქართველი საქართველოში ქართველობდა და გრძნობდით იმ დამონებულ პერიოდში კიდევაც, რომ განთავისუფლდით, გრძნობდით, რომ ეს ქვეყანა ჩვენი იყო და რომ გადილიდით, არა ის პერიოდი განსაკუთრებით ეროვნული მოძრაობის მოძრაობამ პიკს მიაღწია, რომ თითქოს სიყვარული იყო, შერო დაგებიჯებინ ადამიანისთვის, ფეხი ის მოგიხდი და ბოდის, იმ ხელა სიყვარული იყო და ამას დიდი ძალაც მოყვებოდა, ეს შემთხვევით არ იყო, ამას წინ უძღოდა ის ტრაგედია, ის ტანჯვები ციხეში რაც გაიერეს, რაც კომუნისტების დროს მათ აიტანეს და ამ ეს დაუფასა ღმერთმა და ხალხი შეკრიბა და ხალხმაც დაინახა, რომ ქართველები იდგნენ ერთად და საქართველოს თავში, ანუ ქართველების თავში ისეთი ხალხი იყო, ნერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია, რომელსაც ერი უყვარდა და გრძნობდა გულით ქართველ მისიანია. ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა, თუ მერე და მერე წავიკითხე ამ სიტყვას, რო იტყო და რომ ჩვენიანია, აი გულით უნდა გრძნობდეთ ვინ არის ჩვენიანი და ვინ არა. ხო და აი ესეთი რაღაცა იყო, მერე მოხდა ძალიან ძიმე ტრაგიკული შემთხვევა, რომელსაც ვერ წარმოვიდგენდით. ეხლა ახალგაზრდებს მე გავახსენებ, ჩვენ ვერ წარმოვიდგენდით მაშინ ქართველს მათხოვარს თუ დავინახავდით, ისე იყო საქმე. წარმოვიდგენ ზევით ქვევით იმ მონობის პერიოდში მოთხოვდით, რომ არ შეიძლება დღეს თითქოს ეს ჩვეულებრივი ამბავია და ყველგან არა გაგვამათხოვრი და გაანდევნე ჩვენი ხალხი. ეხლა ერთხელ სააკაშვილს ამოცდა ესეთი რაღაცა, რომ სინგაპურიზაციაო, ამას რომ დაუკვირდი რა ის რას ნიშნავს, ამ პოლიტიკურ თუ ეკონომიკური ფინტებით არა ადგილობრივ ხალხი უნდა შეავიწროს, საგადასაღადო სისტემებია თუ რა, ძალიან ყელში უნდა წაუჭიროს, თუ ყველაფერს მოგთხოვ შენ ვერ გაიმართები. ერეკლე მეფე მე-19 საუკუნეში უშვებდა საბუნს და დღეს ჩვენი მეწარმეებია რა, თუ არ ახარ იმათთან დაკავშირებული რაღაცნაირად ცუდად, მოდი ესე ვთქვა რა, აღარ მინდა იმ სიტყვის ხმარება, ვერ გაიმართები. ეს შემთხვევითი არ არის და რა მოხდა იმ სინგაპურიზაციაში, თურმე 17%-მდე დაიყვანეს თავისი ხალხი ადგილობრივი, მერე შემოუშვეს სხვები და ის 17% ვეღარ მართავს. ეს უნდათ ეხლა მე აქამდე ყველანაირად ვცდილობდი, რომ ახსნა მომეძებნა, აი ვერა იქნება ასე უთხრათ, ისე უთხრათ, ხო და ვერანაირად ვერ გავაგონ. ეხლა ასეთი გონიურული ეჭვია, მოდი ამას ვიტყვი, ქვეყანა არის გაყიდული, ვიღაცას აქ ძალიან დიდი ფული აღებული და ჩვენ ეხლა რო წარმოვიდგენთ მოკლედ, აი როგორც ხერო ამოვა და აი სამი დამპალიტოტი რა, შევარდაძე, სააკაშვილის პერიოდი და ეხლა გვეგონა რომ დადგებოდა, ამათ არ უნდათ აი რაღაცა გაგემ, ეს იმ შიში თუ ქართველმა არ მოიკრიბა ძალა, არ დადგა სწორედ, არა ეს ამას ვერაფერსად გააკეთებინებ, უკვე ესეთი დასკვნა მივიდა. ხო და მე ვისურვებდი, რომ ქართველები არა წმენით თისა, როგორც აღმაშენებელმა გააერთიანა საქართველო, რომ დადო მარტო ღმერთზე და თავის ქართველებს იმედი ძირითადად, არა ჩვენს მოდი ორიენტირი ავიღოთ ღმერთზე და საკუთარ სინდიზე და პატიოსნებას და სიყვარულზე. უფალმა დაბლოცოთ. ახლა ნელ-ნელა დასასრულისკენ წავიდეთ თქვენ სარდაგღლით, ხელმოწერების ამბავი ალბათ არ დაგავიწყდებათ და აი ასეა ხალხო, ესე იგი ჩვენი აქტივობით, ჩვენი შეგნებით, ფიზელი თვალით თუ შევძლებთ ჩვენ თავის გადარჩენას. აი ეს არ არის, მე არ მიყვარს ახლა ვინც მიჩნობს პათეტიკა რაღაც დრამატული გაზვიადება მოვლენების, ჩვენ უბრალოდ თუ დავინახავთ ჩვენი ქვეყნის განვითარების სტატისტიკურ დინამიკას 90 წლიდან მოყოლებული, არაფერი სახარბიელოა რა გვაქვს ფაქტობრივად. აი ელემენტარული ახლა ამას წინათ ვკითხულობდი მაგალითად, რომ საქართველოში ყველაზე დიდი და ყველაზე მზარდი, დინამიურად მზარდი ეკონომიკის სექტორი, ბიზნეს სექტორი არის სათამაშო ბიზნესი. ანუ ონლაინ ჩვეულებრივი კაზინოები და ტოტალიზატორები. და ეს ხდება ქვეყანაში, რომელსაც თითქმის მილიონი ადამიანი, მილიონი თალი ყავს წასული უცხოეთში მონუს სამუშაოზე. და მათ მიერ გამოგზავნილ სიმწრით ნაშონ გროშებს ჩვენ ვაგებთ კაზინოში. ეს ერთი მაგალითად. აი მეორე შრალი ფაქტი, რომ საქართველოში მოგების არა საკუთრების გადასახადის გადამხდელი არის სულ რაღაც 32000 ადამიანი. 32000 ადამიანს, 32000 ოჯახს უფრო სწორედ აქვს მხოლოდ
40000 ლარზე მეტი შემოსავალი წელიწადში. ეს არის დაახლოებით მოსახლეობის 0.8%, 1%-იც კი არ არის. 1%-ზე ნაკლებით, ნუ ჩავთვალოთ, რომ აი ერთი ამდენი დამალულია. 1% ნახევრის მაქსიმუმ ხელშია ეს ქვეყანა. წარმოიდგინეთ თქვენ და ყველა დანარჩენი არის ფაქტიურად უპოვარი, მოკლებული სამედიცინო მომსახურებას, მოკლებული ადეკვატურ განათლებას, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი იმას, რაც თანამედროვე განვითარებულ ქვეყანაში ადამიანს უნდა ჰქონდეს. მეც რაც გეტყვით, აი 10 კომპანია, 10 საქართველოსი ფუნქციონირებს, 10 კომპანია, რომელიც საქართველოში ფუნქციონირებს და ამ 10-დან, რომელსაც ყველა დიდი ბრუნვა აქვს, ამ 10-დან არც ერთი არ არის ქართველების დაფუძნებული. საქართველოში ფუნქციონირებენ, მაგრამ საქართველოში ქართველების დაფუძნებული არ გახლავთ. ეს არის კატასტროფა, შეიძლება ითქვას, და ამ კატასტროფის პირველი მიზეზი ჩვენ თავში უნდა ვეძიოთ, იმიტომ რომ რა არის იცით, სხვაზე გადაბრალება ყოველთვის პასუხისგებლობის მოხსნის ფანდია, ძალიან ადვილია. სხვის ბრალი რომ იყოს რაღაც სიტუაცია, ჩვენ სხვის შეცვლას ვერ შეძლებთ. ჩვენ ჩვენი თავი უნდა შევცვალოთ, ჩვენ მხოლოდ ეს შეგვიძლია, ჩვენი რეაქცია უნდა შევცვალოთ, ჩვენ მიერ გადადგმული ნაბიჯები უნდა შევცვალოთ და გავაუმჯობესოთ, მხოლოდ ასე შევძლებთ საკუთარ თავის შეცვლას. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მობრძანებისათვის. ახლა სიტყვას გადავცემ ბატონ ირაკლი შონიას, რომელსაც მართლაც ძალიან დიდი ზღვა ინფორმაცია გააჩნია 90-იანი წლების ტაგიკულ მოვლენებთან დაკავშირებით და მოუსმინოთ ახლა ბატონ ირაკლის. მოგესალმებით ყველას. მიხარია თქვენთან შეხვედრა, ვინაიდან თქვენ ის ხალხი ხართ, ვის დღემდე კანონიერებისა და სამართლიანობის ადარაჯაზე დგეთართდა. ამიტომაც არის დიდი იმედი იმის, რომ ჩვენს მიზანს აუცილებლად მივაღწევთ. სამწუხარო ის არის, რომ აი უკვე რამდენი წელია, უკვე მრავალი წელია ომი არ დასრულებულა და კვლავ გრძელდება ბრძოლა სამართლიანობისათვის. მე მინდა უფრო უშუალოდ, ესე ვთქვათ, დავკონკრეტდე ის, რაც ჩვენ დღეს თავარი მიზეზია, რაც ჩვენ შევიკრიბეთ, რომ არ ასე ვთქვათ, ძიება არ ხდება არამატო საქართველოს პირველი პრეზიდენტის კვლელობის, არამედ საერთოდ 92-13 წლებიდან დაწყებულ აი ყველა აი იმ დანაშაულებზე, თუნდაც იმ მასობრივი მიტინგების დახვრეტაზე, რომელიც ხდებოდა საქართველოში და რომლის ასე ვთქვათ უამრავი მასალა გააჩნია მთავარ პროკურატურას, მაგრამ თაროზე აქ ჩებოდებული და მართალი გითხრათ გამოძიებულიც აქვთ ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც კვალი მიდის შევარდნაძემდე, ამიტომაც დაადეს ასე ვთქვათ დიდი ტაბუ აი ამ ყველაფერს, იმიტომ რომ დღეს სწორედ ის ადამიანები არიან ხელისუფლებაში, რომლებიც ასე ვთქვათ დღემდე იცავენ შევარდნაძის დანაშაულებრივ რეჟიმს სამწუხაროდ. რაც შეეხება ესე ვთქვათ, მე მინდა განსაკუთრებულად შევეხო, გარდაზვიად გამსახურდია საერთ ტრაგიკული მკვლელობისა, ეს იყო მკვლელობა, სასახად მინდა 100%-ით დაგარწმუნდო და არანაირი ის თვითმკვლელობა, რომლის პროპაგანდასაც ეწევიან დღეს ეგრეთ წოდებული დევნილი ემიგრანტები, რომლებიც მონაწილეობას ღებულობდნენ საქართველოს პრეზიდენტისთან დაკავშირებულ შეთქმულებაში. გარდა ამისა, აი სპირონებებზე მინდა ყურადღება გავამახვილო, რომელიც ზვიად გამსახურდიამდე იქნა ლიკვიდირებული, მისი დაცვის წევრები ვაჟა ჭინჭარაული და ირაკლი გოგაძე. ისინი ასე ვთქვათ, ჩემი ვერსია ასეთი არის, რომ მათ ასე ვთქვათ იზოლაციაში რომ მოაქციეს პრეზიდენტი, მათ დავალება ჰქონდათ მიღებული, რომ როგორმე დაკავშირებოდნენ გარე სამყაროს და ამიტომაც ისინი განადგურებული იქნა სოფელ ნაკიფუში, არის ასეთი სამეგრელოში სოფელი, ამაზე დღეს გონი რეპორტაჟსაც ამზადებს რუსთავი ორი და სამწუხარო და სავალალო ის არის, რომ არამარტო ამაზე ხდება გამოძიება, არამედ დღემდე გრძელდება შეთქმულება, ვინაიდან ესეც ერთგვარი ჯაჭვი არის საქართველოს პრეზიდენტის კვლელობის, მეგობრებო. მოხდა ექსგუმირება აი ამ ცხედრების, რომლებიც იქ მოსახლეობამ დაგრძალა და აღმოაჩინა აი ამ გადამწვარ სახლში, სადაც ისინი გაანადგურეს და შემდეგ სახლთან ერთად დაწვეს იქ სამეგრელოში და ესე ასე ვთქვათ მოხდა ექსგუმირება, მაგრამ ცხედრებიც აღარ არსებობს, მეგობრებო. მთავარ პროკურატურაში ისე გაანადგურეს ყველაფერი, რომ დღეს დნმ-ის ანალიზი ვერ ხერხდება იმ ნარჩენებისაგან, რომელიც იქ შეგნებულად დატოვეს. ამიტომაც ეს ყველაფერი ხდება შეგნებულად, ეს ყველაფერი. ამიტომაც ძალიან რთული გზა არის ეს ყველაფერი და არის რა თქმა უნდა შესაძლებლობა ისეთი, ისინი არიან დღეს 21 საუკუნეში, არსებობს ისეთი, რომელიც ტუტანხამონის დროინდელ
ასე ვთქვათ, ცხედრებს და ჩონჩხებს უტარდება ექსპერტიზად, როგორ 20 წლის წინ დელ დაღუფულ და დახოცილ ადამიანებს არ უტარდებათ, რომლებიც თქვენ წარმოიდგინეთ, ეხა ტრაგედია ორმაგი, გარდა იმისა, რომ არის მკვლელობა, ცხედრებს რო არ აძლევენ, მეგობრებო, ოჯახის წევრებს, რომლებიც ელოდებიან ამას, რომ ადამიანურად იქნენ ეს ბიჭები დაგრძალულები. როგორ სუ ცოტა ხნის წინ აფხაზეთში და გადმოსვენებული და დაღუპულები იქნნენ დაგრძალულები და იმათი დნმ-ის ანალიზი ჩატარდა და ზვიად გამსახურდიას მომხრეებისა და თანამებრძოლების არ ტარდება? სამწუხარო აი ეს არის ყველაფერი, სამწუხარო ის არის, რომ სამართლიანობას დღემდე ელოდება უამრავი დაღუპული ადამიანის ოჯახი. დღეს პატივრა დღეს ჩამოვედი ზუგდიდიდან და უამრავი ასე ვთქვათ ადამიანია დაღუპული, მონაცემები რომელსაც დღემდე ვაგროვებ, უამრავი ახალგაზრდა, რომლებიც ყველა არის იმედით აქეთკენ, რომ ერთად დავსჯით ჩვენი მკვლელებს და სამართლიანობას მივაღწევთ. გაუმარჯოს ჩვენს ბრძოლას სამართლიანობის აღდგენისათვის საქართველოში, გაუმარჯოს კანონიერების აღდგენას საქართველოში. მეგობრებო, მე მინდათ გაგაცნოთ ადამიანი, რომელიც აი აქ მერაბ მეტრეველი, ნაძალადეველი კაცი, რომლის ნახელავი ბიუსტები მერაბის და ზვიადის დგას მარტვილში. ჩვენ ეს ამას მივახციეთ, ეს კაცი აქ არის დღეს. გაიცანეთ და იცნობდეთ. პოეტი, მხატვარი, სკულპტორი, მომღერალი. მოგესალმებით, ჭეშმარიტო საქართველო. ვის საქმე გახარეთ? მაღალი დიდება და უკდავება ზვიადისა და მერაბის სახელს. ამინ. ნება მომეცით ერთი ლექსი წაგიკითხოთ ჩვენ. ხომ გვაქვს ნება ოცნებისა, თუნდაც თლად აბსურდულის, ჩემი სულის ლაბირინთებს ჩამოხსენი ურდული, მომეახლა სათაყანო მათი შორი ლანდები, მომეძალა უხდენელ ნატურად კორიანტელი, ვილატრებდი ხმალამოწვდილ დავითს თავის სუნეთი, საქართველოს ბედის ბორბალს წაღმა შევაბრუნებდი, დიდი შუქი ავარდლოდეს წიწამურის ჩრდილიანს, ერის გონი და სინდისი აღმდგარიყოს ილია, ვინატრებდი ზვიად ბატონს ცეცხლოვანს და ხაებრივს, ორა სისხლით იწერება ლექსის ყველა ტაეპი, ხოი როგორ მენატრება სულში როგორ ხმიანობს შენი მამულიშვილო და შენი გეორგიანო, შენ ვინც ბედი უფლისწულის ჯვარცმის გზაზე გაცვალე, მიახლე ლამპრად წყდიაც მაგრამ აღარ გაცალეს, გულს კი მაინც არასჯერა რომ გათავდა ყოველი, რომ დაემხო სამუდამოდ ჩემი სვეტი ცხოველი, დაჩოფილი საქართველო კვლავაც აღიმართება, იზეიმებს სული ჩვენი დაბადებას ქართველად იმედისგან, რადგან ჯერაც არ ვარ მთლად გაქურდული, ჩემი სულის ლაბირინთებს ჩამოუგლიჯე ურდული. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყველას მობრძანებისათვის. ძალიან ბევრს უნდოდა გამოსვლა, მაგრამ ხონა არის, რომ ნუ გავაგრძელებთ ამ დღესაც რაღაც უსაშველოდ. პატივიცებთ ყველას მობრძანებულებს, რაც თავარი არის ამ ბრძოლას უნდა მივცეთ ორგანიზებული ხასიათი. მარტო 31 მარტს, მარტო დაბადების დღეზე და რეფერენდუმის დღეზე შეკრებები არ კმარა. აუცილებელი არის ყველა ჩავერთოთ ამ მოძრაობაში. ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩემი სახელითაც, ცოტნე სახელითაც, ყველა სახელითაც, ვინც ამ დღევანდელი დღის ორგანიზებაში ვიყავით ჩართული, და ყველას მინდა დაგარწმუნოთ, რომ თუ ჩვენ ამ ბრძოლას გავაგრძელებთ, აუცილებლად ისევ დადგება რეალური დამოუკიდებლობის დღე და ისევ მოვახერხებთ, რომ დავაჩოქოთ საქართველოს ტრები საქართველოს წინაშე. გაგიმარჯოს, გაუმარჯოს თავისუფალ დამოუკიდებელ საქართველოს. დიდი მადლობა ყველას დღეს მოგზაებისთვის.
Gracias.